მოგესალმებით, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური ტელეპროექტის საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში დღევანდელ გადაცემას მარიამ ტაკიძე და მე მალხაზ რეხვიაშვილი წავიყვეთ. გამარჯობა, მოკლედ მოგიყვებით იმ თემების შესახებ, რომლებსაც სტუმრებთან ერთად მიმოვიხილავთ. სექტემბრის შემდეგ ჩაკეტილია ახალგორთან დამაკავშირებელი გამშვები პუნქტი. აღნიშნულმა ფაქტმა რეგიონში ჰუმანიტარული კრიზისი გამოიწვია. დეტალების შესახებ გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებთ კონფლიქტოლოგ პაატა ზაქარაიშვილთან ერთად. გადაცემის მეორე ნაწილში ონლაინ გამოცემა SOAS პროექტის შესახებ უნდა ვისაუბროთ. პროექტი, რომელმაც ხელი შეუწყო სხვადასხვა რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდები საქმელის გაჟღერებას. ჩვენი სტუმრები მართა არდაშელია და სოფია თეთრაძე იქნებიან. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ ჩვენს Facebook გვერდზე, სადაც შეგიძლიათ გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები, არამარტო დღევანდელ ჰეშტეგებთან დაკავშირებით, არამედ ზოგადადაც. და სანამ დავიწყებთ დღევანდელ გადაცემას, აქვე გავაჟღერებთ ინფორმაციას. გუშინ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს მრჩეველთა საბჭომ შესაძლო რეორგანიზაციაზე იმსჯელა. გუშინდელი გასაუბრების მოსმენის შემდეგ გარკვეული შთაბეჭდილება შეგვექმნა აღნიშნულ საკითხზე. დღევანდელ გადაცემაში გვინდა ჩვენი მოსაზრება მიმართვა გაგაცნოთ ტელევიზიაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. რა ხდება მაუწყებელში 26 დეკემბერს? საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს მრჩეველთა საბჭოს თითქმის ერთი თვის წინ 22 ნოემბერს არჩეულმა დირექტორმა გიორგი კოხრეიძემ ორგანიზაციის სახეშეცვლილი დებულების პროექტი წარუდგინა. დებულების პროექტის მიხედვით დაგეგმილია სტრუქტურული რეორგანიზაცია, რომელიც მრჩეველთა საბჭოს წევრთა ნაწილისა და დირექტორის განმარტებით პრინციპულად განსხვავდება რეორგანიზაციის ტრადიციული ფორმისგან და არ ითვალისწინებს სამსახურიდან თანამშრომელთა გაშვებას. პრეზენტაციისას გაჟღერდა, რომ დირექტორს ხუთი ისეთი მოადგილე ეყოლება, რომელიც იმავდროულად ხუთი სხვადასხვა მიმართულების ხელმძღვანელი იქნება. ეს მიმართულებებია პროგრამული განვითარების სამსახური, მატერიალურ-ტექნიკური მხარდაჭერის სამსახური, საინფორმაციო და საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგრამების სამსახური, შემოქმედებითი პროგრამების სამსახური და მიმდინარე მაუწყებლის სამსახური. ამ ეტაპისთვის აღნიშნული მიმართულებები მაუწყებელში სამსახურების სახით არსებობს, ხოლო დირექტორს ორი მოადგილე ჰყავს, ერთი ნათია ზოიძე მაუწყებლობის, ხოლო მეორე ჯემალ გვეტაძე ტექნიკური განვითარების დარგში. დებულების პროექტის მიხედვით ხუთი მიმართულების ხელმძღვანელის, ანუ დირექტორის მოადგილის პოზიციის დასაკავებლად კონკურსი გამოცხადდება. კონკურსში მონაწილეობა სამსახურების ამჟამინდელ ხელმძღვანელებს შეეძლებათ, ხოლო წარუმატებელი მონაწილეობის შემთხვევაში დირექტორი მათ არსებული ხელფასის შენარჩუნებით სხვა სამსახურში გადასვლას შესთავაზებს. კონკურსის გამოცხადების აუცილებლობა დირექტორმა საჯაროობის პრინციპი დაასახელა, თუმცა რატომღაც იგივე მიდგომა არ გავრცელდა დებულების დოკუმენტის მიმართ. ამასთანავე საჯაროობის გარდა ჩვენ არ მოგვისმენია არგუმენტაცია იმის შესახებ, თუ რატომ გამოცხადდება კონკურსი აღნიშნულ პოზიციებზე, რითან რატომ არის დირექტორი უკმაყოფილო არსებული თანამშრომლებით, ჩვენ არც რაიმე სახის ანგარიში მოგვისმენია იმაზე, როგორ ფასდება არსებული თანამშრომლების შრომითი საქმიანობის ხარისხი, კვალიფიკაცია და მიღწევები. სტრუქტურული რეორგანიზაციის ფარგლებში დაგეგმილი ცვლილებები საშტატო სტატუსით დასაქმებულ 79 ადამიანს შეეხება, ამათგან 5-ს კი უშუალოდ, ესენია ირაკლი ბარამიძე, მიმდინარე მაუწყებლობის სამსახურის უფროსი, ჯემალ გვეტაძე, დირექტორის მოადგილე ტექნიკური მიმართულებით, ინგა გოგოლიშვილი, განვითარების სამსახურის უფროსი, შორენა ღლონტი, ახალი ამბების სამსახურის უფროსი და იმედა თავდგირიძე, შემოქმედებითი სამსახურის უფროსი. ყველა ეს ჩამოთვლილი სამსახური მიმართულების სტატუსს მიიღებს, ხოლო მიმართულების ხელმძღვანელები ავტომატურად იქნებიან დირექტორის მოადგილეები. 26 დეკემბრის სხდომაზე დებულების პროექტის დასამტკიცებლად მრჩეველთა საბჭოს არსებული 4 წევრის კონსენსუსი არ შედგა. თამარ წილოსანმა სახეშეცვლილი დებულების დამტკიცებამდე დოკუმენტის გასაჯაროება და იმ ადამიანებთან კონსულტაციები მოითხოვა, ვისაც მომავალში შეეხება სტრუქტურული რეორგანიზაციით გათვალისწინებული ცვლილებები. დებულების პროექტი ჯერ კიდევ არაა საჯაროდ ხელმისაწვდომი და ის მხოლოდ იმ სამსახურების ხელმძღვანელებს უნდა გაგზავნოთ, რომელთაც ზემოთ აღნიშნული ცვლილებები უნდა შეეხოს. თუმცა ჯერჯერობით ერთის გარდა არც მათ მიუღიათ. და აქვე რამდენიმე საკითხი, რაზეც განსაკუთრებულ ყურადღებას გავამახვილებ. დირექტორის განცხადებით, დებულების განხელვის პროცესში გარე ჩარევები პროცესს დააზიანებს, რაც შინაარსობრივად ნიშნავს იმას, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის დებულების დოკუმენტის განხილვა მოკლებულია საზოგადოებრივე განსჯას. საზოგადოებრივი მაუწყებლის დებულების ცვლილების პროცესი უნდა იყოს მაქსიმალურად საჯარო, გამჭვირვალე და საერთო კონსენსუსის მიღწევაზე ორიენტირებული. მიუხედავად იმისა, რომ დირექტორს არ უარყვია საიტზე დოკუმენტის განთავსების ინიციატივა, დოკუმენტი ჯერ კიდევ არაა ხელმისაწვდომი. სტომისას დირექტორმა თამარ წილოსანისგან დოკუმენტის დამტკიცებაზე თანხმობა იმ პირობით ითხოვა, რომ ეს უკანასკნელი საჭირო იყო დოკუმენტის გასაჯაროებისთვის. მიგვაჩნია, რომ
დოკუმენტი, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის, დებულების, ცვლილებისკენაა მიმართული, დამტკიცებამდე უნდა გასაჯაროვდეს და არა პირიქით. ეს პრინციპულად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, როგორც მაუწყებლის თანამშრომლებისთვის და ასევე ვფიქრობთ, რომ შესაძლოა ადგილი ჰქონოდა რჩეველთა საბჭოს წევრის შეცდომაში შეყვანის მცდელობასაც, გამომდინარე იქიდან, რომ დებულების დოკუმენტის გასაჯაროებას რჩეველთა საბჭოს თანხმობა არ სჭირდებოდა. მართველობის ახალი სქემის მიხედვით დირექტორის ხუთი მოადგილიდან ერთ-ერთი პასუხისმგებელი იქნება მაუწყებლის საინფორმაციო პოლიტიკის მართვაზე. აღნიშნული პირის უფლებამოსილებაში გაერთიანდება საინფორმაციო პოლიტიკური და საზოგადოებრივი გადაცემები, მათ შორის ჰეშტეგი. ეს ფაქტი აჩენს არაერთ კითხვით ნიშანს, კერძოდ გიორგი კოხრეიძის აქამდე გაკეთებული განცხადებებისა და ნათია ზოიძის მიმართ გადადგმული ნაბიჯების საერთო ლოგიკა ეფუძნებოდა იმას, რომ ნათია ზოიძის თანამდებობა, დირექტორის მოადგილეობა იყო ადმინისტრაციული თანამდებობა, რომელსაც არ უნდა ჰქონოდა შეხება საინფორმაციო პოლიტიკასთან. გუშინ შემოთავაზებული მოდელის მიხედვით კი ფაქტობრივად დირექტორის საკუთარ ერთ-ერთ მოადგილეს იგივე ტიპის უფლებამოსილებას აკისრებს, რასაც ნათია ზოიძის შემთხვევაში აპროტესტებდა და კანონთან შეუსაბამოდ მიიჩნევდა. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ დირექტორმა ერთპიროვნულად შეცვალა ნათია ზოიძის კონტრაქტი და იქიდან საინფორმაციო პოლიტიკის უზრუნველყოფასთან დაკავშირებული ყველა პუნქტი ამოიღო იმ განცდით, რომ ეს უკანასკნელი წინააღმდეგობაში მოდიოდა მაუწყებლის შესახებ კანონთან. გსურს კიდევ ერთხელ გამოვთქვათ გონივრული მოლოდინი იმის შესახებ, რომ დაგეგმილი სტრუქტურული რეორგანიზაცია არ ემსახურება მაუწყებელში არსებული მძიმე და დაძაბული ვითარების განმუხტვას. უფრო მეტიც, პროცესის ამგვარ ფორსირებულ, გაუმჭვირვალე და არასაჯარო ფორმატში წარმართვას ქმნის კიდევ უფრო მეტ ნეგატიურ მოლოდინს და ხელს უწყობს მაუწყებელში მდგომარეობის კიდევ უფრო მეტად დაძაბვას. ეს იყო ჩვენი მიმართვა და მოსაზრება იმ თემებთან დაკავშირებით, რაც მიმდინარეობს ახლა ტელევიზიაში და შეგვიძლია უკვე უშუალოდ დღევანდელ ჰეშტეგებზეც გადავიდეთ. პირველი თემა, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ, არის ცხინვალის რეგიონში მიმდინარე მოვლენები. რამდენიმე დღეა სოციალურ ქსელში ბიბილოვისა და მოქალაქეების შეხვედრის შესახებ საუბრობენ. საინტერესო მოსაზრებები მოვისმინეთ ამ შეხვედრის ირგვლივ, მათ შორის ადგილობრივი აქტივისტებისა და ჟურნალისტებისაგან. გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ სტუმარი კონფლიქტოლოგი პაატა ზაქარაიშვილი იქნება და უფრო დეტალურად ვისაუბრებთ იმ მდგომარეობაზე, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიებზეა შექმნილი. ბატონი პაატა სკაიპით ჩაგვერთვება და როგორც უკვე გვეუბნებიან, ხაზზეა. გესმით ჩვენი ბატონო პაატა. მოგესალმებით, მესმის კარგა თქვენი. პირველ რიგში მადლობას გადაგიხდით, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დავიწყოთ პრინციპში იმ ფაქტზე საუბარ, რომ აღნიშნული შეხვედრა, რომელიც მოსახლეობის რაღაც ნაწილმა პროტესტის ნიშნად დატოვა, შემდგომ მოჰყვა ამ შეხვედრას გარკვეული ინფორმაციების გავრცელება. რამდენად ახლოსაა რეალობასთან შეფასება, რომ ბიბილოს ადგილობრივ მოსახლეობაში სულ უფრო ნაკლები ნდობა რჩება და ერთგვარად წყალი შეუდგა მის ხელისუფლებას? ეს მოსაზრება ახლოს არის სინამდვილესთან, არა მარტო ახალგორის რაიონში, არამედ მთელ საქართველოს ოსეთის ტერიტორიაზე, საზოგადოების ყველა ფენაში, სოციალური და ეთნიკურ ფენაში ყველგან მის მიმართ უნდობლობა არის, ის ვერ უკავდება იმ გამოწვევებს, რაც შეიძლება მოსახლეობა სოფელში ცხოვრობს საქართველოს ოსეთის ტერიტორიაზე. და გუშინ ეს კაფეოდ გამოიკვეთა ასე თუშე დაპირისპირების სახით, თვითონ ახლა მეც კიდე მეტად გავეცანი თქვენს ეთერამდე Facebook-ს, სადაც ოსები წერენ, სხვადასხვა დახურულ თუ ღია ფორმატებში და აბსოლუტურად თითქმის არც ერთი ოსი მხარს არ უჭერს ბიბილოს. პრაქტიკულად ყველა აღტაცებული ახალგორელების ესეთი სითამამით, ვაჟკაცობით და ყველა ბევრი წერს და ეთანხმებიან, რომ ბიბილოვმა ახალგორი რეაქცია გეტოთ, ამ სიტყვას გამოიყენებენ და ზოგია თანაშინოსები ამას ეთანხმებიან და ამბობენ, რომ ჩვენი მოქალაქეები არიან ჩვენი მოსახლეობა და რა უფლებით აყვავს ის ძევლად იმ საკითხების მოსაგვარებლად, რომელშიც არაფერი ბრალი არ აქვთ ახალგორელებს, წნერის ის სხვაგანაა, არავით არის არ შეუძლიათ ახალგორელებს და რატო უნდა იქნათ გამოყენებული ეს ხალხი ძევლად და რატო უნდა კვდებოდი კიდევ ორი ადამიანი მოგეხსენებათ ამ დაკეტილების გამო დაიღუპა ერთი ადამიანი, ექიმი, სწორედ ამ გადაკეტილი გზის გამო მოუნდოდა შესვლა ტერიტორიაზე, ვაჟა გაფრიდაშვილს და დაპატიმრებული იქნა, როცა ელემენტარულად დახმარებოდა ავატყოფს, რომელიც ვერ მოდიოდა ქვეყნის ამ ჩაკეტილი გზის გამო. ანუ აშკარად დაძაბული ვითარება და როგორც მარცხნიდან ესე მარჯვნიდან ზემოდან ქვემოდან ყველა ბიბილოს ადანაშაულებენ ამაში.
ბატონო პაატა, ამ დაძაბული ვითარების ფონზე და ასევე სოციალური პრობლემების ფონზე ძალიან საინტერესოა ბიბილოვის რიტორიკა, თუ როგორია გუშინაც მოქალაქეებთან შეხვედრის დროს ის ქართულ მხარეს აბრალებდა ყოველივეს. შეიძლება თუ არა ჩვენ მის გამოსვლებში დავინახოთ ანტიქართული პროპაგანდა და საინტერესოა რამდენად მუშაობს ეს პროპაგანდა მაშინ, როდესაც ხალხი ერთგვარ წინააღმდეგობას უწევს ბიბილოვს. Ну, пропаганда ро антикартулия, ეს არტ ბიბილოვის არ დაუმალია და არტ ბიბილოვამდე ყველა იგივე კონკრეტი იქნებოდა თუ ბიბილოვი იქნებოდა, არ ერედებოდნენ ანტიკართულ პროპაგანდას, ეს ამაში ამ უცნაურც არაფერი არაა. სხვა საკითხი იმაშია, რომ არ დამაჯერებელია უკვე ეს თვითონ სულ მოსახლეობაში, როცა აშკარად ხედავს სულ მოსახლეობა, რომ ბიბილოვი თავ ვერ უკავდება თავის გამოწვევებს სხვა მიმართულებით, იგივე მაგალითად ქართული მხარის მიერ წნელისთან საგუშაგოს დაყენება მოსტონ თუ არ მოსტონ, არ მოსტონ ოსებს ეს, მაგრამ მიუხედავად ამისა მიაჩნიათ, რომ ის რასაც ვერ უკავდება ბიბილოვი, ამაზე პასუხს არ უდაგებდნენ მოსახლეობა, თუ კი ქართველები იყვნენ ისინი და სოლიდარულები არიან ეთნიკური ქართველების მიმართ. ანუ ბიბილოვის ეს ანტიქართული პროპაგანდა ამჯერად არ მუშაობს. სხვა შემთხვევაში მუშაობს, მაგრამ ეხლა ნამდვილად დამუშავებს და აშკარად თავის სისუსტეების, თავის უუნარობის დამალვა სურს. აი ამ ქართველებს ამბობთ, რომ სხვა ვითარებაში შეიძლება ემუშავა ამ პროპაგანდას, მაგრამ ამ ვითარებაში უჭირს მუშაობა. ხშირად ამახვილებენ ყურადღებას, რომ ძალიან ძიმეა მდგომარეობა ცხინვალის რეგიონში. რამდენად ახლოსაა რეალობასთან შეფასება, რომ ჰუმანიტარული კრიზისის წინაშე თუ არა, ჰუმანიტარული კრიზისის საფრთხის წინაშე ნამდვილად დგას ცხინვალის რეგიონი და რაგან აპირობებს ამ საფრთხეს პრინციპში ჩვენი თანამოქალაქეებისთვის, რომლებიც იქ ცხოვრობენ? დიახ, ნამდვილად ჰუმანიტარული კრიზისის წინაშე არის მთელი სამხრეთოსეთის ტერიტორია და განსაკუთრებით ახალგორის რაიონი, იმიტომ რომ ახალგორის რაიონის მოსახლეობის დიდი ნაწილი უფრო მას არ აქვს დოკუმენტები, თქვათ ასე, ყველანი არ არიან სამხრეთოსეთის მოქალაქეები, ამიტომ მათთვის უფრო იოლი იყო დანარჩენ საქართველოში გადმოსვლა და აქ გაკული სიკეთების მიღება, ეს ჯანდაცვა იქნებოდა თუ სხვა სიკეთები, მათ შორის ნათესავების მონახულება და ეს ოქრივი ურთიერთობები საშუალებას აძლევდა ახალგორის რაიონს სავსე ყოფილიყო, რაც ოსურ მხარეს აწყობს, იმიტომ რომ დაცელებული რაიონი არ ასაჭირდება. ამ ფონზე ახალგორის რაიონი უფრო მეტად მოწყვლადია, თუმცა მთელ ტერიტორიაზე არის ეს პრობლემა, იმიტომ რომ გადაკეტილი გზის გამო არ შედის ცხინვალში, საკუთრივ ცხინვალში პროდუქტები, რომელიც შედარებით მნიშვნელოვნად იაფია სოფლის მეურნეობის პროდუქტებს, უცხო სხვა პროდუქტებსაც, ვიდრე შემოტანილი პროდუქტები რუსეთიდან, ვლადიკავკაზიდან. ანუ აშკარად მთელ ცხინვალის რეგიონში იგრძნობა ეს კრიზისი, ეკონომიკური კრიზისი ძირითადად, მაგრამ ჰუმანიტარული კრიზისაც გვეფუძარით, ეს სახეზია პირველ რიგში მაინც ახალგორის რაიონში, რაც ადრე არ იყო, ეხლა აშკარად ჩანს, რომ ჰუმანიტარული კრიზისი არის ადამიანის ჯანდაცვის შეხებულობ, ანუ მისთვის აუცილებელ უკუნალობის პროცედურებს ვერ გადის, ეს არ იქნება ეს როგორც ეს მძიმე ავადმყოფები, ონკოლოგიური ავადმყოფები ან სხვა ქრონიკული დაავადების ადამიანები, მატერიალური ადამიანები, რომლებიც რეგულარულად ღებულობდნენ უკუნალობას დანარჩენ საქართველოში და ცხინვალის რეჟიმი ვერ სტაბილიზობთ მათ მიახლოებულ მოცამეცო მოსახლეობასაც კი აღარ ვლაპარაკობ ვლადიკავკაზზე, აფხაზსა არ აქვს წასასვლელი ვლადიკავკაზში, მოგეხსენებათ უმრავლესობას როგორც აღნიშნე დოკუმენტები არ აქვს წესებში, ეს მათივრალი არა სკოტაში, ეს კიდეთი პრობლემაა, რომ ახალგორელები როგორც წესი იზოლირებულები არიან გარე სამყაროსგან და ერთად დიდ საშუალება მათ აქვს, თქო უნდა დანარჩენ საქართველოსთან კონტაქტები და ეს უკვე მოსმობილია თუ რამოდენიმე თვეა. დიახ, ბატონო პაატა, მეოთხე თვეა, რაც გამშვები პუნქტი ჩაიკეტა. საინტერესოა, რა იყო აქამდე, როგორი იყო ქართული მხარის პოლიტიკა და როგორი უნდა იყოს ახლა, როდესაც გამწვავდა ერთგვარად ეს სოციალური ფონი და ამის შემდეგ. და მე რო კითხები იბადება ქართულ მხარეს მიმართაც, პირადად ჩემთვის, იმიტომ მე ეს კითხვა მე მიბადება, იმიტომ რომ აშკარად ისეთი ვითარება არის, როცა თითქოს არ ყოფილა არასდროს მეტლაკლები სიმძიმით იყო, მაგრამ ასეთი მძიმე და ასე ხანგრძლივი თითქოს არ ყოფილა არასდროს და ამ დროს ქართულ მხარესგან მე მეტ სიცხადეს ველოდები, როგორც სპეციალისტ ექსპერტი ვიტყვი ასე, რომელიც ჩახედულობა საქმეში, დღემდე არ ვიცი რამ განაპირობა თუ კი დაია მართლაც ყბადაღებული წლების საგუშაგოს დადგმა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ საგუშაგოები დგას
გამყოფი ხაზის გასწრებ წლებია. ჯერ კიდევ შევრაზიდან მოყოლებული, შემდეგ ნაციონალური მოძრაობის დროს დაემო და 2005 წლის შემდეგ ყველა საბუშაგო, რომელიც განაგებულია ორი მხრიდან, არის შეთანხმებული ორივე თუ სამი მხარეს მიერ, მხარესთან, ანუ ქართულ მხარესთან, რუსულ მხარესთან, რუსულ მხარესთან და ესე იყო ყოველთვის. ანუ ყველა საბუშაგო, რომელიც განაგებული არის გასწრები, გასწრები ამ გამყოფი ხაზის გასწრები, საოკუპაციო ხაზის გასწრები, ყველა შეთანხმებული იყო და პირველად ნაცნობ მოძრაობის ხშირიაბავი იყოფავი იყო, რომ ფაქტის წინაშე აყენებდნენ ხოლმე მოწინააღმდეგე მხარეს, მაგრამ პირველად ქართლოსნების შემთხვევაში წნელისი საბუშაგო დადგა ისე, რომ არ იქნა განხილული აღლაპარაკობის შეთანხმებაზე ეგრეს შეხვედრებს. ეგრეს შეხვედრებს სწორედ რომ ამიტომ არსებობს, რომ ამ ტიპის საკითხები იქნა განხილული და ამან გამოიწვია ეს კრიზისი და ამიტომ მე პირადად მებადება კითხვა, თუ შევორნაძის დროს, თუ სააკაშვილის დროს წნელისი აუცილებელი არ იყო საბუშაგოს დაყენება. კი ბატონო, შეიძლება აუცილებელი დადგა, მაგრამ აგუმენტები არ არსებობს ამისი, ვერ გავიგეთ ხემდე რამდენი დამდგარი ეს საბუშაგო და მეორე რატო არ იყო, რატომ ააცილეს თავიდან ეგრეთი შეხვედრებს და რატომ არ იყო განხილული. ამან გამოიწვია უკვე შეუქცევადი ჯაჭვური რეაქცია. წნერის მოყვა, დამატებითი საბუშაგოები რუსულ-ოსური მხრიდან ორი თუ სამი საბუშაგო, ამას მოყვა ქართლში და ოსური საზოგადოების თქვა ასე უკვე ყოფილება, რომ ქვია ცხუწინცა და უყენე საბუშაგო ქართველება, რომ ბიბილომ არაფერი არ იცოდა, ბიბილოვი ამაზე გაბრაზდა. რუსულ საზოგადოება მას ასე საყუდურებს და ქართველებს იყარა ჯავრი და ქართველებს შეუკეთა ხალგურში გასასვლელი. ამას მოყვა ადამიანების ჯანმრთელობის გაუარესება, დაღუპო ორი ადამიანის, რომელიც ვერ მიიღო დროზე ჯანდაცვა. ამას მოყვა ვაჟა-გაფრიდაშვილის დაპატიმრება. ყველაფერი ეს ჯაჭვური რეაქცია. ამიტომ თავარი კითხვა მაინც ჩემთვის, სტრატეგიული კითხვა, რამდენ დაუცლებელი იყო წნელისის დაყენება მაშინ იმ დროს ინფორმით, ჯერ დღემდე ამ კითხვას პასუხი არ აქვს. ყველა გასასვლელი არიან, გასასვლელი გაჩუმებულები არიან და ისე შაბეჭება იქნება, თქო რას დღეს ხდება, დღეამდელი მოვლენა არა, იქიდან მოდის. შეიძლება ძალიან მნიშვნელობის სტრატეგიული და ის არის საქმე პოსტია, კი ბატონო, მაგრამ უნდა ითქვას, რომ ძალიან პრინციპულია ამ ადამიანების გამო დახურულ შეხვედრებზე თქვან, სადმე თქვან, ჩემთან თქვან, ჩემთან უიწყვენ, სხვასთან თქვან, არავისთან არ ლაპარაკობენ ამას. კიდე ერთი საკითხი, რომელიც აუცილებლად უნდა მოხდეს რაღაც ჩვენი ყურადღების ცენტრში, არის თავად ბიბილოვის განცხადება, როცა ის მოსახლეობას ესაუბრება, ჩვენ ვახსენეთ ბიბილოვის რიტორიკა და რაღაც ანტიქართული პროპაგანდა, მაგრამ მან ძალიან საინტერესო განცხადებები გააკეთა ისეთი, როგორიცაა, რომ მას სურს, რომ დაიცვას საკუთარი მოქალაქეები ამ ეგრეთ წოდებული საზღვრის ჩაკეტვით. მე პირადად ვცდილობდი გამეხსენებია ბოლო 10 წლის განმავლობაში ერთი შემთხვევა მაინც, როცა ქართული საგუშაგოდან რომელიმე ოკუპირებულ ტერიტორიაზე მყოფ ადამიანს ან ესროლეს, ან მოიტაცეს, ან რა ვიცი, დააპატიმრეს უკანონო. თუ გახსენდებათ ფაქტი, როდესაც ასეთი საგუშაგოებიდან ქართველმა სამხედროებმა, ნუ მესაზღვრეებს ნუ დავარქმევთ მაინც, რომელიმე ოსი ქართველი თანამოქალაქის უფლება შეზღუდეს ან დაარღვიეს. არა, ნამდვილად ესეც ვერ გავითხრებთ, არ არსებობდა, მაგრამ 2008 წლამდე, ვიდრე ესკალაცია იწყებოდა და სამწუხაროდ თვალსაჩინო იყო, რომ მთელი 2005, 6, 7 წელი ძაძაბულობა იმატებდა და იმატებდა, მაშინ რუსული მხარე არერთხელ და ორჯერ აბრალებდა ქართულ მხარეს რაღაც გარკვეული შეთანხმების დარღვევას. ეს ფაქტები იყო, მაგრამ ესე რომ ვიხატეს ესროლა და მოეკლათ, ესე არ, მაგრამ რომ გადაადგილებები იყო არასწორად, მანქანები მოძრაობდნენ არასწორად, რომ დაირყო რაღაც შეთანხმებული რაღაც ხაზები, ამაზე მუდმივი არსებობდა ბრალდებები ორივე მხრიდან. ქართული მხარე აბრალებდა ოსურ მხარეს, ოსურ მხარე ქართულ ბრალდებს, ანუ რაც ეხლა ხდება, ადრე უფრო ხშირად იყო, მაგრამ ეხლა მე ქართული ოცნებზე გამიკვირდა ასეთი მოქმედება. მაგრამ ეს მაინც ცინიკური განცხადებაა ნებისმიერ შემთხვევაში ბიბლიოვის მხრიდან, იმიტომ რომ მართლაც და 2008 წლის შემდეგ ნამდვილად ამ ტიპის ბრალდებების საფუძველი არ ხონია არც ოსურ მხარეს და არც რუსულ მხარეს, მით უმეტეს როცა ეგრეთში ტარდება შეხვედრები, როგორც ესეთი, ნიკოლთვის მხარეები და პირველში იგივე ევროკავშირის ადამიანური მისია, იქ უთო წარმოადგენლები არიან, საერთაშორისო ორგანიზაციის წარმოადგენლები არიან, ყოველთვის ხასუსვავენ, რომ ბოლო პერიოდში ვითარება მნიშვნელოვნად უფრო გამოჯობესებულია ჰუმანიტარული მართულებით და აშკარად ისე დაძაბულობა არა, როგორც ადრე. ანუ საერთაშორისო ორგანიზაციებს კი ხასუსვავენ, რომ ვითარება უკეთესობისკენ მიდიოდა. თუ არ ჩავთვლით ბუნებრივი, აი მართლაც რეგულარულ ადამიანების დაკავებას, მაგრამ სიმართლეს ვთქვათ, ქართველებზე მეტად ოსებს აკავებენ ხოლმე. ჩვენ ამაზე ნაკლებად ლაპარაკობთ და თავისთავად არასწორია, იმიტომ რომ ყოველი 10 დაპატიმრებული ადამიანი, რომელიც ჯარიმას იხდის და მალე გამოდის, ორ სამ დღეში გამოდის, ჩვენ ხშირად გვესმის ეს ქართველებზე,
ათი დაპატიმრებული და 7 8 არის ეთნიკურად ოსი, რომელიც ცხინვალში ცხოვრობს, ან ცხინვალის რეგიონში ცხოვრობს. Და ხოლმე ორი არის წილობრივად ის ადამიანები, ვინც ცხოვრობენ ჩვენს მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე. თავის ხალხს დაპატიმრებენ და ჯარიმებენ. ეს მაგრამ აი ამ მართლაზა სამწუხარო და ყოლა მიუღებელი პროცედურების გარდა ადამიანებს დაკავებადები მერი გათავისუფლება ჯარიმით, სხვა რამ სერიოზული არ ხდებოდა არაფერი. გუატატურაში სკოლობა იყო, ხოდეს გამყოფხას არ ეხება, ეხებოდა უკვე მასკას განკითხობას და სრულ კრიმინალს, როცა აშკარად რაღაც საშინელება მოხდა, ესეთი საშინელება მოვლენი, მაგრამ ყოველდღიურ დონეზე არავით არ არის, მაგალითად იგივე საგუშაგო, თუმცა იყოს არა, ვერანელ სკოლობას ვერ აიცილებს თავიდან პოლიციაში, ხო, რაც ჩაიდინეს მათ დატუნაშულის წინააღმდეგ, პოლიციაში ადამიანი მოკლეს. ეს ამას 10 საგუშაგოს არ უშორის ამ ტიპის დანაშაულებებს. მაგრამ ანუ საგუშაგო არსებობს წესრიგის დასამყარებლად და აი ამ წესრიგის დასამყარებლად არავით არის საფრთხე არ არსებობდა ქართული მხრიდან, რომ ბიბილოვმა ესეთი რიტორიკა განახორციელა. ბატონო პატა, ის მოლოდინების შესახებ უნდა ვისაუბროთ და მოლოდინების შესახებ უნდა ვკითხოთ, მაგრამ მანამდე შეგვიძლია გავიხსენოთ თქვენი წინა ჩართვა, წინა სტუმრობა ჩვენს გადაცემაში, როდესაც ციხელაშვილმა თქვა, რომ ვაჟა ექიმი რამდენიმე დღეში გათავისუფლდებოდა. ჩვენ გკითხეთ, რამდენად სწორია, როდესაც ოფიციალური რამდენად სწორია, როდესაც თბილისი ენდობა სეპარატისტული რეჟიმის განცხადებებს. საინტერესოა სწორედ ეს მოლოდინები და გარკვეული რწმენა თუნდაც სეპარატისტული რეჟიმის დაპირებების, სეპარატისტული რეჟიმის მხრიდან დაპირებების, როგორ აისახება ჩვენს ქვეყანაზე და როგორ იმიჯს გვიქმნის საერთაშორისო არენაზე. ეხლა პირველად მე მარტო 20 წლიანი გამოსლება მაქვს ამ აფხაზეთთან ოსებთან კონტაქტისა, შემა ჩემი გამოსლება ჩემი პრობლემაა უკვე და ძევანდება ჩემი გამოსლებს, მაგრამ მე არ მახსოვს არც ერთ შემთხვევას, რომ ოსებსთან აფხაზებს ჩემთვის ამე პირობა მოეცათ და მერე დაერგვიოთ. გამორიცხული იყო, მე არ მახსოვს. იშვიათად ძალიან ძნელია მათგან პირობის აღება, კავკასიური რაღაც ურთიერთობები, მაგრამ თუ მაინც მოახერხებ და აიღე პირობას, ისინი ამ პირობას ასრულებენ. ასე რომ როცა გაჟღერდა, რომ რამოდენიმე დღეში ჩვენ ვიცით, რომ რამოდენიმე დღეში მოხდება განთავისუფლება, მე დავიჯერე რომ ალბათ ამ პრაქტიკას პირობა დადებული ყო, ძალიან გამიკვირდა, როცა ეს ვერ შესულა და პირიქით, ყველაზე უარესი ვარიანტი მე ვიყეთ რამოდენიმე ვარიანტიდან. ამიტომ საერთოდ კვალი ხელისუფლების მუშაობის და მე ვერ დავინახე, იმიტომ რომ პირველი, მეორე, მესამე, მეხუთე ვარიანტი და ყველაზე უარესი მეხუთე ვარიანტი მე ვიყეთ, ვაჟა ექიმმა მიიღო საკმაოდ კაცრი საჟელი თავისუფლების აღკვეთი, თითქმის 2 წელიწადი რაღა დარჩა. შესაბამისად, თქო უნდა მე ვერ დავინახე რა ფორმულა, ყველაფერს ვაკეთებთ, რათა მოხდეს რაღაცა. რა იყოს ყველაფერი? შესაბამისად, ქვია, მე არ ვიცი რა მექანიზმების შედეგად მოხდა იმ ტიპის განცხადებები. მე ნამდვილად არ შემოქვია, არა მაქვს არც დადებითი, არც უყოფითი პასუხი, ბოდ აშკარად ჩანდა, რომ არ ვიცი რატომ დაჭირდა. ანუ მოლოდინებზე იმიტომ გეკითხებით ბატონო პატა, რომ მოლოდინების მართვა ყოველთვის პრობლემაა ხოლმე ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ რაღაცა პოლიტიკური სპეკულაციების საგნად ხდიან ხოლმე ამ მოლოდინებს, მაგალითად ამ თემის მერე, მას შემდეგ რაც ვაჟა ექიმი დააპატიმრეს, ამის მერეც გაგრძელდა რაღაც მოლოდინების შექმნა, რომ აი ვიცი, იქ შეიძლება მოლაპარაკებების დაწყება, რომ ტყეში გავცვალოთ რომელიღაცაში, ან ველით რომ ბიბილოვმა შეიძლება რაღაცა ჰუმანური აქტი ჩაიდინოს და შეიწყალოს ვაჟა გაფრინდაშვილი. ანუ რა შესაძლო ვარიანტები დარჩა მოვლენების განვითარების და რამდენად შეიძლება ეს ვარიანტები რეალურად გვეჩვენებოდეს შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე. მე მგონი რაღაც ტექნიკური ხარვეზია. ჩვენ დაუკავშირდებით ეს კითხვა, აუცილებლად უნდა დავუსვათ ბატონ პატას, იმიტომ რომ თავი საკითხი ახლა ალბათ სწორედ ესაა, რა რეალობაა ახლა ვაჟა ექიმის საქმის ირგვლივ და რამდენად რეალურია, რომ ის მოლოდინები, რომლებიც გვაქვს რაღაც სხვადასხვანაირად შეიძლება განვითარდეს მოვლენები, რომელი ჩანს უფრო რეალური, რომ ვაჟა ექიმი დაბრუნდეს სახლში, ხო, ახლა 2 წელი ხო არიჯდება მართლა უკანონო პატიმრობაში. გაჟღერდა ის ფაქტიც, რომ შეიძლება შეიწყალონ. ხო, ეგ ჰუმანური აქტი ჩაიდინოს ბიბილოვმა, იმის რაღაცა საკუთარი თავის უკეთ წარმოჩენაცადოს. ხო, ექიმი დააკავა, მე ცუდი რა უნდა გაეკეთებია, ახლა ექიმი დააკავა
პაციენტთან მიმავალი და ჩასვა ორი წლის ციხეში. ბატონმა პატამაც აღნიშნა და სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებებითაც უგებულობთ, რომ სოციალური ფონდი საკმაოდ ძიმეა და მოქალაქეებს არ აქვთ როგორც სამედიცინო მომსახურების მიღების შესაძლებლობა, ასევე მედიკამენტების შეძენის შესაძლებლობაც არ აქვთ შესაბამისად. სწორედ ეს ამბავი, ან მე რო ვკითხულობდა, ვეცნობოდი ადგილობრივი სამოქალაქო აქტივისტების და ადგილობრივი ჟურნალისტების გამოხმაურებებს ამ თემის ირგვლივ. სწორედ ბიბილოვის რიტორიკა მაფიქრებინებს, რომ ძალიან ზედმეტად ხისტი პოზიცია უჭირავს ქართველების მიმართ ბიბილოს და რაღაც ცოტა შიში თვარ განწყობილი ვაჟაექიმის საკითხის მიმართ. ბატონი პაატა, დაბრუნდა ხაზზე. ბატონი პაატა, გაგიმეორებთ კითხვას. შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, რა რეალური გზა არსებობს და ჩანს იმისთვის, რომ ვაჟაექიმი მართლა ორი წელი არ დარჩეს უკანონო პატიმრობაში და ოჯახს დაუბრუნდეს? ტექნიკური ხაროზის გამო ვერ ვახერხებთ ბატონ პაატასთან ამ კითხვის დასმას და შენგან პასუხის მოსმენას, თუმცა რა თქმა უნდა ამ თემას ჩვენ დაუბრუნდებით მომავალ ეთერებშიც, დაუბრუნდებით ვაჟაექიმის საკითხს. იმედია მომდევნო ეთერში რომ იქნებით ჩვენ, ბატონი ვაჟა იქნება სახლში და თვითონ ჩაგვერთვება Skype-ით. დავიძრათ ხო შემდეგი #scan პრინციპში. ონლაინ გამოცემა SOAS გადამღები ჯგუფი საქართველოს სხვადასხვა რეგიონში სტუმრობდა და ამბებს აგროვებდა, ამბებს ახალგაზრდების შესახებ, მათი ყოველდღიურობის, მათი სურვილების, განცდებისა და მიღწევების შესახებ. ახალგაზრდების ხმა უკვე გაჟღერდა თბილისში, სადაც პრემიერა 11 დეკემბერს გამართა. 28 დეკემბერს კი ფილმის ჩვენება უკვე ბათუმშია დაგეგმილი. SOVA ერთადერთი დამოუკიდებელი რუსულენოვანი ონლაინ გამოცემაა საქართველოში. თუ რატომ გადაწყვიტეს მათ ახალი თაობის ხმის გაჟღერება და როგორი ისტორიები შეაგროვეს, ჩვენი სტუმრები გვეტყვიან უფრო მეტ დეტალს გაგვაცნობენ. მართა არდაშელია SOVA-ს დამფუძნებელი მთავარი რედაქტორი და სოფია თეთრაძე SOVA-ს ერთ-ერთი დამფუძნებელი იქნებიან ჩვენი სტუმრები. ჩვენ მოუხმობთ სტუმრებს. მოგძანდით, შემოგვიერთდით და დავიწყოთ ამ ძალიან საინტერესო პროექტზე საუბარი, ხო? პრინციპში საუბრობდით დღეს ან ბევრ მნიშვნელოვან თემაზე და ერთ-ერთი თემა, რაც ჩვენი გაცემის ინტერესის სფეროში ყოველთვის ხდება, არის ალბათ ახალგაზრდული აქტივობები და ამ პროექტსაც, რომელზეც ჩვენ ახლა საუბრობთ, აქვს რაღაც თავისი ახალგაზრდული მდგენელი, ხო? ზოგადად რო გვიამბოთ ეს იდეა საერთოდ ამ პროექტის როგორ დაიბადა და რატომ დაინახეთ საჭიროება რომ რუსულენოვანი დამოუკიდებელი გამოცემა გვჭირდება საქართველოში? მაშინ მივყვეთ ესე თანმიმდევრულად, ქრონოლოგიურად. როგორ? დიახ, პირველ რიგში, როდესაც 2016 წელს მე სოფო დაკიწო ჩვენი რამდენიმე მეგობარი და ასევე ჟურნალისტი ჯელობდი სხვადასხვა თემებზე და მივედი დასკვნამდე, რომ ძალიან ძლავრი არის, რა თქმა უნდა, პროპაგანდა და ძლიერდება და ახლა უკვე ცხადია, რომ მართლა ძალიან მოედგა ფეხი და სჭირდება ქართულ აუდიტორიას, რომელიც ან მიჩვეულია, რომ რუსულად მიიღოს ინფორმაცია, იმიტომ რომ უფროსი თაობის წარმომადგენელია, ან ცხოვრობს ისეთ რეგიონებში, რომ ნაკლებად იცის, თქვა, სახელმწიფო ენა, თუნდაც ოკუპირებულ ტერიტორიებზე, სადაც ასევე ახალგაზრდა თაობას მითუმეტეს საერთოდ არ ესმის ქართული ენა. ვიფიქრეთ, რომ ჩვენ შეგვიძლია მათ შევთავაზოთ ალტერნატივა და უფრო ხარისხიანი ჟურნალისტიკა იმ შესახებ, თუ რა ხდება საქართველოში. დავგეგმეთ და მოვიფიქრეთ, რომ ძალიან მარტივად შეგვიძლია გავაკეთოთ ონლაინ მედია და მოდი მოვსინჯოთ ნიადაგი, როგორ გამოგვივა. შემდეგ კი კი ასევე, ანუ მართლა ძალიან სპონტანური გადაწყვეტილება იყო. მე დამიკავშირდნენ ჩემი ყოფილი კოლეგები და თქოს, რომ ეხლა არის ის დრო, როცა საჭიროა მსგავსი ორგანიზაციის ჩამოყალიბება და რა თქმა უნდა, დიდი ხანი არ გუნჯელი ამ თემაზე, იმიტომ რომ ნამდვილად უკვე ძალიან მოძლიერებული და დახვეწილი იყო რუსული პროპაგანდა და მათ შორის ჩემი მშობლებიც ხშირად რუსულენოვანი დამოუკიდებელი წყაროს არარსებობის პირობებში მიმართავდნენ იგივე რუსულ ფედერალურ არხებს, რომ მიიღოთ ინფორმაცია და ეს იყო, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი. რასია დოცად ჩეტირეთ და მათ შორის. და ვერ მოხსნიდი, რატომ არის ცუდი, იმიტომ რომ ისინი ვერ ანცხოვებენ არა ობიექტური ინფორმაციას, ობიექტური ინფორმაციისგან და გამოდის, რომ უკვე რამდენიმე წელია, რაც თქვენი ონლაინ გამოცემა აქტიურად 2016 წლიდან და
სამი წლის. Და საინტერესოა კონკრეტულად ამ პროექტის შესახებ რო ვისაუბროთ, რადგანაც დროის ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია. Რას გულისხმობს ეს პროექტი? როგორც აღწერიდან გავიგეთ, ეს იყო საქართველოს სხვადასხვა რეგიონში თქვენ ახალგაზრდებს შეხვდით, მათ შესახებ მოამზადეთ სიუჟეტები, მცირე ფილმები. მაგებავით. ჩვენ ქონდა შესაძლებლობა გაგვეკეთებინა რაღაცა ვიდეო პროექტი, ან მოკლე ფილმების პროექტი და როდესაც ვსჯელობდით რომელი თემაა გორჩია, მივხვდით რომ ახალგაზრდებზე ძალიან ცოტა რამ კეთდება ქართულ მედია სივრცეში. ძირითადად ინტერესდებით ჟურნალისტები ახალგაზრდების პრობლემატიკით, როდესაც რაღაც უბედურება ხდება ან რომელიმე განსაკუთრებული ნიჭით დაჯილდოვებული ბავშვია და მასზე ყვებით ხოლმე. ეს ყოველდღიურ რეჟიმში მათ ინტერესებზე, მათ პრობლემებზე არავინ არ საუბრობს, რაც ძალიან ცუდია და ბოლო დროს მომხდარი ტრაგიკული შემთხვევაც ამაზე მეტყველებს. მე მგონი ახლა ისევ მინელდა ეს აჟიოტაჟი ამ საკითხის და დავუბრუნდით პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, დღის წესრიგს ისევ. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შეგვიძლია ამ ბავშვებს მივცეთ ხმა და მოუყვეთ მათ შესახებ უფრო ფართო საზოგადოებას გავაგებინოთ, როგორი ახალგაზრდები ცხოვრობენ საქართველოში. მე მგონი გამოგვივიდათ. როგორ შეარჩიეთ ახალგაზრდები, რომელთა შესახებაც შემდეგ უკვე მოამზადეთ ეს ფილმები, სიუჟეტები და ასევე საინტერესოა კონკრეტული რეგიონები აირჩიეთ თითო-თითო ახალგაზრდით თუ კონკრეტული რეგიონებიდან არის ერთზე მეტი ახალგაზრდა წარმოდგენილი? ჩვენ ქონდა შესაძლებლობა რომ გავგეკეთებინა 10 ფილმი. აქედან გამომდინარე ვეცადეთ რომ სრული სურათი მოგვეცამ საქართველოს, ისე ვთქვათ, დიდი ქალაქები, პატარა ქალაქები, იქ არიან ბავშვები, რომლებიც დევნილი ოჯახებიდან არიან, არიან ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები, არიან მაღალმთიული რეგიონებში მცხოვრები ბავშვები. ანუ შევეცადეთ მაქსიმალურად ამ რესურსით დაგვეფარა მთელი საქართველო და ეს იყო ბავშვები, რომლებიც ცხოვრობენ ძალიან ასეთ ჩვეულებრივ ცხოვრებას და როდესაც ჩვენ მათ ისინი უკეთესად გავიცანით, მივხვდით რომ ეს ბავშვები არიან ნამდვილი გმირები, იმიტომ რომ ძალიან შეზღუდული რესურსი აქვთ თავის ქალაქებში, სოფლებში და ისინი თვითონ ქმნიან ამ გარემოს, რომელშიც მეორე საკუთარ თავის რეალიზებას ახერხებენ და მე ვიტყვი რომ ცვლიან კიდევაც ამ გარემოს უკეთესობის პრობლემების მიუხედავად ნამდვილად. ჩვენ ვახსენეთ, რომ როდესაც ვსაუბრობთ ახალგაზრდებზე, ძირითადად ვსაუბრობთ, რომ ან რაღაც ტრაგიკული ფაქტი მოხდა, ან რაღაც გამომგონებელმა რაღაც საოცრება გამოიგონა. ძირითადად ბავშვები ნაკლებად ჩანან ხოლმე ტელევიზორებიდან თუ მედია საშუალებებიდან. როცა თქვენ ესაუბრებოდით ბავშვებს, რამდენად დაინახეთ საჭიროება ამ ბავშვების, რომ უნდათ რომ ისინი აღვიქვათ როგორც თანატოლები და უნდათ რომ თავისი ამბები მოგვიყვე. რამდენად ხალის მოხალისეობრივი იყო მათი მონაწილეობა? ძალიან. და ჩვენც დავრწმუნდით იმაში, რომ უფრო ხშირად უნდა ვეკითხებოდეთ ახალგაზრდებს აზრს და ის არ არის მეორე ან მესამე ხარისხოვანი, იმიტომ რომ ისინი აი ნამდვილად ბევრი აქვს სათქმელი და ჩვენ მეორე გვაქვს მოსასმენი მათგან. ძალიან წარმატებული, ძალიან პროგრესული, კრეატიული ბავშვები არიან და თავის მიზნებს აღწევენ მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად პრობლემებისა, ეკონომიკური პრობლემებისა, თუ არ აქვს მნიშვნელობა რომელ ქალაქში ცხოვრობენ, როგორ პირობებში იზრდებიან. ნამდვილად ძალიან სამაგალითო ბავშვები არიან და გირჩევთ რომ ნახოთ ეს ვიდეოები. სად ნახოთ, როდის გაქვთ ეს ბათუმური პრემიერა? ხო, აპოლოში. შეგიძლიათ მოგბრძანდეთ გეპატიჟებით, 5 საათზე ვიწყებთ ჩვენება, გვექნება გავაკეთეთ ესეთი კრებული, ვთქვათ 10 ფილმისა ერთში, უფრო მოკლეა. თუმცა უფრო ვრცელი ვერსიები ჩვენს ვებგვერდზე sava.news არის უკვე ხოლმე მისაწვდომი, თბილისში იყო პრემიერა და მე დავამატებდი სოფომ რაზეც ისაუბრა, რომ აი ამ საკითხთრაი უფროსები ცოტა ეს ზემოდან უყურებენ ბავშვების, ასე ვთქვათ, აზრს და პოზიციას. ეს დავინახეთ ჩვენ კომენტარებშიც, რომელიც მოყვა ამ ვიდეოებს. მაგალითად გიორგი ჯაფარიძე გორიდან ამბობს თავის
ასე ვთქვათ, ფილმში, რომ მას ძალიან სწრინს, რომ გორი ასოცირდება მხოლოდ სტალინთან, რადგან სტალინმა საქართველოს არაფერი კარგი არ მოუტანა და არ გაუკეთა. და ისეთი აგრესია გამოიწვია ამ ბავშვის ამ გამონათქვამმა, რომ უფროსი თაობის წარმომადგენლები ეკითხებოდნენ, რომ შვილო, შენ არ იცი ისტორია და ისტორიას ჩაიხედე და ესეთი თაობა მოდის. ანუ აი გამოიყვეთა ესეთი დამოკიდებულება უფროსებს, რომ აი თქვენ რა იცით, ჩვენ მოდით გასწავლით. ამ დროს ჩვენ ძალიან ბევრი უნდა ვისწავლოთ ამ ბავშვებისგან, ისინი მართლაც ძალიან ნათელი. 100%-იანი შეიძლება უთქვამს ადამიანს. აი და შეჯამების სახით სწორედ ეს შეგვიძლია. რა იყო თქვენ მოლოდინები პროექტთან დაკავშირებით და რა აღმოაჩინეთ დღეს უკვე ამ გადმოსახედიდან, როდესაც ფილმები გაქვთ მსად, რა ისწავლეთ ამ ბავშვებისგან, რა აღმოაჩინეთ და რამდენად გამართლდა თქვენი მოლოდინები? ჩვენ ეხლაც ვსწავლობთ, ეხლაც აქ არიან ჩამოსულები, ხოლო რომ პრემიერას დაესწრონ. და თავარი ჩემთვის თავარი ის იყო, რომ ჩვენ როდესაც ჩავდიოდით ამ რეგიონებში, ჩვენ ყავით მერთო, აქ როგორ სწავლობენ ამ სკოლაში. აი სვანეთი, ისიც სვანეთიდან ამბობს ბიჭი, რომ ჩვენ სკოლაში წიგნები არ იყო და მე გადავწყვე და ჩამოეყალიბებინა ორგანიზაცია. ანუ რაღაცა ოპტიმიზმი და ბრძოლა იმ გარემოსთან, რომელიც შენ გაქვს და ცვლილებების, ასე ვთქვათ, პროვოცირება თუნდაც, ეს ნამდვილად მათგან უნდა ვისწავლოთ. ჩვენთვის ყოველთვის ისეთ საინტერესო ეს საკითხები, ხო? როცა განსაკუთრებით მაშინ, როცა რეგიონებში ცდილობენ ცვლილებების მოტანას ადამიანები თავის საზოგადოებისთვის. აი, რამდენად ხედავთ, რომ სამწუხარო პრაქტიკა გვაქვს, რომ დიდ ქალაქებში, თბილისში და ბათუმიც თუ ჩავთვლით დიდ ქალაქად, სხვა მხრივ რამდენად ხედავთ, რომ ერთია რომ ბავშვებს ნაკლებ ყურადღებას ვაქცევთ, მაგრამ რამდენად ჩანს ეს პრობლემები, როცა კიდე უფრო რეგიონებში გადიხარ, დეცენტრალიზების საჭიროებაზე რო ვსაუბრობ. ალბათ უფრო იმას უნდა ვისაუბროთ, რომ თბილისში და ბათუმში უფრო მეტი შესაძლებლობებია და ალბათ სხვანაირად უნდა შევაფასოთ ზოგადად. მაგრამ ზოგადად რა ვიცი, ამ პროექტიდან გამომდინარე მე არ დამჩესთ შთაბეჭდილება, რომ ის ბავშვები, რომლებიც სხვა პატარა ქალაქებში ცხოვრობენ, იმათ ნაკლებად უწყობენ ხელს შოუბლების სიტყვაზე. შეიძლება ნაკლები რესურსი. რესურსი ნაკლებია, რა თქმა უნდა. ჩვენ შევამჩნიეთ, რომ ყველა ბავშვი არის რაღაც არასამთავრობო ორგანიზაციაში გაწევრიანებული და ჩვენ ყავდა თხაჩერს ორგანიზაცია, რომელიც აფინანსებს კონტენტ ფანდი, კონსულტანტი ყავდა და იმან აღნიშნა, რომ არ არის, ესე ვთქვათ, ეს ჩვეულებრივი ამბავი, რომ 14 წლის ბავშვი იყოს არასამთავრობო ორგანიზაციაში გაწევრიანებული ქალთა უფლებებისთვის, ან თემის უფლებებისთვის, ან კიდევ რაღაცის უფლებებისთვის იბრძოდეს, იმიტომ რომ იმას ამ ასაკში სხვა ინტერესები უნდა ქონდეს, ესე ვთქვათ, გამართარებულ ქვეყანაში. ესეც იყო მაჩვენებელი. თუმცა, რა თქმა უნდა, ძალიან მაგარია, რომ ეს ბავშვები ამ ძალას პოულობენ თავისთავში, რომ თქვათ, არ გადავარდნენ დეპრესიაში, იმიტომ რომ როდესაც ისინი არიან Facebook-ში, ისინი ცხოვრობენ თანამედროვე 21 საუკუნის, ესე ვთქვათ, სივრცეში და როდესაც გადიან ეზოში, ხვდებიან, რომ არიან სულ სხვა გარემოში და ამ გარემოს თავისით იქმნიან, ესე ვთქვათ. გარდაქმნა უნდა ამ გარემოს. და ძალიან ოპტიმისტურები არიან ამაში და ძალიან სჯერათ, რომ ამის გაკეთება შეუძლიათ. და ეს არის ჩემი აზრით მთავარი. რა თქმა უნდა, სახელმწიფომაც ხელი უნდა შეუწყოს, მშობლებმაც უფრო მეტი ყურადღება უნდა მიაქციონ, მაგრამ მათი მთავარი ძალა თვითონ არიან და ამას კარგად გვაჩვენებენ ამ ფილმებში. ორი ხელი არ შეუშალოთ უფასო. მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი მოსაზრებების მოსმენა შეუძლია უფროს თაობას და არამხოლოდ უფროს თაობას, ნებისმიერ დაინტერესებულ პირს ხვალ აპოლოში, რომელი საათიდან იწყება კინოთეატრი? 5-ზე. 5 საათიდან ჩვენ დაპატიჟებულები ვართ. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ეს ფილმები. ასევე საინტერესოა ბოლო კითხვა და ამით უკვე დაგეკვირდებით, ბათუმის შემდეგ თუ იგეგმება სხვა ქალაქშიც, სხვა რეგიონშიც ფილმების ჩვენება? არა, იყო დაგეკვირდილი მხოლოდ თბილისი და ბათუმი. მაგრამ შესაძლებელია გამოვიდეს მეორე სეზონი, ამაზე ხოლმე ვფიქრობთ, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი გამოხმაურება და თვითონ ბავშვებისთვისაც კარგი мотиваცია იყო. ამიტომ განიხილება, ზუსტად არ ვიცით ჯერ, მაგრამ არის შანსი, რომ სხვა რეგიონებსაც დაუფარავთ მომავალში. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და წარმატებები უსურვოთ მანხას ჩვენს სტუმრებს. რა თქმა უნდა, წარმატებებს უსურვოთ, ხვალ იქნებით კიდეც ფილმზე. და სანამ დავიმშვიდობთ მაყურებელს, ჩვენი ბოლო
ჰეშტეგი იყო დღეს ეს, თუმცა ვიდეო გვინდა რომ დავტოვოთ მაყურებელს, სანამ დავემშვიდობთ, ხო? ჟესტური ენა, რატომ უნდა ვიცოდეთ ჟესტური ენა და რა ბარიერების დაძლევაში ეხმარება ადამიანებს ჟესტური ენის ცოდნა, როგორ შევქმნათ ხელმისაწვდომი გარემო ჩვენს ირგვლივ მცხოვრები ადამიანებისთვის. მოკლედ, ჩვენი ვიდეო არქივიდან წლის ბოლოა და რაღაც ვიდეოებს გავიხსენებთ პარალელურად. ეს არის ბოლო ჰეშტეგი დღეისთვის, დაგემშვიდობებით ორშაბათთან. თუმცა მალხაც დამშვიდობებამდე ჩვენს მაყურებელს უნდა ვუთხრათ დებულება, რომლის შესახებაც გადაცემის დასაწყისში ვსაუბრობდით, ჩვენს ვებგვერდზე განთავსდა და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს ასევე შეუძლია ეს დებულებაც წაიკითხოს და გაეცნოს მათ. ჩვენც წავიკითხოთ ეთერის შემდეგ. დიდი მადლობა, დღეს ეს იყო გადაცემა ჰეშტეგი, დაბრუნდება ორშაბათ ზუსტად 19 საათზე. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ. როდესაც სხვადასხვა სახელმწიფო უწყებიდან გსურთ ინფორმაციის მიღება, რა რეალობა ხდება? მერია იქნება ეს, იქნება საკრებულო, თუ ნებისმიერი სამთავრობო დაწესებულება, აუცილებლად უნდა იყოს თარჯიმანი. მე მინდა რომ თავისუფალი ვიყო და არ მჭირდებოდეს მუდმივად თარჯიმანი მოვიყვანო. თავისუფალ დროს რამდენად ახერხებთ მუზეუმებში, კინოში, თეატრში გამოსვლას? მაგალითად, როდესაც მე და ჩემი ქმარი, რომელიც არის ასე სვენდაქვეითებული, გვინდა რომ რაღაცა გამოფენა ვნახოთ, კინოში წავიდეთ, როგორ ხო? აი ეს ასე დროსაც ხო თარჯიმანს ვერ გამოვიძახებთ, ეს ხო ძალიან უხერხულია. რა შეეხება განათლებას, რამდენად ხელმისაწვდომი არის? ბავშვი, თუ ბავშვი დაიბადება სვენდაქვეითებული, ჩვეულებრივ მოსაუფრებ ბავშვებთან ერთად არის ეს ბავშვი. ან ოსებთან არ მიყავს ბავშვი, სახლში იზრდება ეს ბავშვი, სანამ სკოლის ასაკს მიიღებს. საქართველოში არსებობს მხოლოდ ორი სკოლა, სადაც აი მთლიანად განათლების მიღება არის აწყობილი ჟესტურ ენაზე, ძალიან რთული ამსის შორეზე, აი მშობელმა წაიყვანოს. რა შეეხება შემდეგ ეტაპს, პროფესიულ სასწავლებელს, მაგალითად ბათუმში არსებობს ესე პროფესიულ სასწავლებელი ლექსი, სადაც აი არის თარჯიმანი რეალურად და სადაც შეიძლება რომ ეს მომსახურება თარჯიმნის მიიღო. რაც ეხება უმაღლეს სასწავლებელს უნივერსიტეტს, მე არ მაქვს ინფორმაცია რომ სადმე იყოს თარჯიმანი. რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც სხვადასხვა სამედიცინო მომსახურების მიღება გსურთ? მაგალითად ცნობის აღება გინდა, ვერ მოახერხებ, იმიტომ რომ კომუნიკაცია სჭირდება. აქ ადგილზე მსგავსი მომსახურება არ გვაქვს. მე მინდა რომ აქ ადგილზე იყოს თარჯიმანი, ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ მე როდესაც მსგავსი მაქვს შემთხვევა რომ 2-3 საათი მჭირდება რომ რაღაცა მომსახურება მივიღო, აი შეიძლება დაკავებული იყოს თარჯიმანი. მინდა რომ ეს პასუხისმგებელი პირები ვინც არის, იქნება დირექტორი, ამ აიღოს ის პასუხისმგებელი რომ აქ ადგილზე გადამზადდეს და ის დაბრკოლება არ იყოს. რაც შეეხება საზოგადოებრივ ტრანსპორტს, როდესაც გჭირდებათ კომუნიკაცია, ამ შემთხვევაში რა ხერხს მიმართავთ? მაგალითად, თუ არის ავტობუსში შემთხვევა, რომ მაგალითად ბარათი არ მუშაობს და ამის გამო ან კონტროლიორმა ჯარიმა უნდა დამიწეროს რაღაცა ასეთ დროს, ძალიან რთულია კომუნიკაცია. თუ რაღაცა აი უფრო სერიოზულ რაღაცაში გადაიზრდება, აუცილებლად მიყვავს თარჯიმნები და აი მათი დახმარებით ვარკვევთ რა ხდება და აი დეტალურად რატო დამიწერე ჯარიმა ან რაღაცა, აი მსგავსი ფაქტების გასარკვევად უკვე თარჯიმნები მიყვავთ. როგორც წახსებთ, როგორც ის წერთ, აი სადმის ამარცი, სპეციალურ დროულ ან ტელეფონის ნომრებს ვაძლევთ, სადაც მიმდივართ ან ვისთანაც მიმდივართ, იმათა უკავშირდებიათ. იმათ როგორც ეს GPS-ის ინტერნეტ პროგრამა აქვთ, რომელიც აი პირდაპირ აჩვენებს, და ჩვენ როცა აი წერეთ კომუნიკაციით ვეუბნებით, მარტივად ხდებიან. ჩვენ სურვილი გვაქვს, რომ ვიყოთ დამოუკიდებლები, დამოუკიდებლად შეგვეძლოს კომუნიკაცია. ამისთვის ძალიან დიდი როლი ეკისრება სახელმწიფოს. სახელმწიფოსგან უნდა დაიწყოს ზრუნვა ჟესტური ენის პოპულარიზაციის, ანუ თარჯიმნების, ანუ თარჯიმნების გარეშე, იქ ადგილზე ყავდეთ საკუთარი თარჯიმნები და ჩვენ არ დაგჭირდეს მიყვანა თარჯიმნების. სვენდაქვეითებულ ადამიანები ამ შემთხვევაში შეიძლება უფრო აქტიურებიც იყვნენ, რომ მათ და დამოუკიდებლად შეძლონ პრობლემის მოგვარება. მინდა რომ აი ჩემს ირგვლივ გარემო იყოს ადაპტირებული. ამხანაგი იყო
ეს თავისუფალ სივრცეში არსებული ჟესტური ენის სწავლების ალტერნატიული სკოლაა, რომლის ფარგლებში უკვე 100-ზე მეტმა ადამიანმა შეისწავლა კომუნიკაციის შესაბამისი ფორმა. სამოყვარულო დონეზე ჟესტური ენის დაუფლების მსურველი ბევრია. ყავს საჯარო უწყების წარმომადგენლები, ისეთი როგორიცაა იუსტიციის სახლის თანამშრომლები, სამედიცინო დაწესებულების თანამშრომლები, ასევე ყავს მუზეუმის, ბიბლიოთეკის. ეს თავის მხრივ ნიშნავს იმას, რომ ეს სივრცეები აწინ რაღაც დონეზე უკვე სმენის ამქონეებისთვის ხელმისაწვდომი გახდება. სხვადასხვა სახელმწიფო უწყების თუ დაწესებულების წარმომადგენლების მონაწილეობა ჟესტური ენის შესწავლის პროცესში აუცილებელია, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია ფსიქოლოგების, სპეცპედაგოგებისა და მომიჩნევე პროფესიის პირთა აქტიურობაც. თუ ადრე იყო ინტერესი ძირითადად ბავშვების, ეხლა უკვე ყავს საკმაოდ კარგი ჯგუფი, გამომდინარე იქედა, რომ ყავს ფსიქოლოგები, ყავს სპეცპედაგოგები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათ დაინახეს თავი ჯგუფში საჭიროებები იმ ბავშვებისთვის, ვინც ვერ მოახერხა თავის დროზე თბილისში, ანუ სპეცსკოლაში წასვლა და დარჩნენ აბსოლუტურად, ესე ვთქვათ, განათლების გარეშე. ჩემი მოსწავლეები არის ნაწილობრივ სმენის არმქონე. იქვე დამებადა აზრი, რომ სმენის არ მქონე მოსწავლესთან რომ მქონდეს შეხება, შევძლებ თუ არა მასთან კომუნიკაციას. რამე თუ მე ვთვლი, რომ ისინიც არიან ჩვეულებრივი ადამიანები, მე კი არ ვთვლი ეს ასეა. ზოგადად არ მყავს ნაცნობი სმენა დაქვეითებული არავინ, თუმცა მე მინდოდა, ანუ ლაპარაკი ძალიან მიყვარს და მინდოდა, რომ კომუნიკაციის ეს ხერხიც მესწავლა. ზოგადად ნახეთება ზემო და ქვემო, ჭირდება. ესე არ ტექნიკაზე სკოლის ბევრ სხვა ფუნქციასთან ერთად ერთ-ერთი ჟესტური ენის შესახებ მოქალაქეებისთვის მართებული ინფორმაციის მიწოდება და გავრცელება. ადაპტირებული გარემოს შექმნა ამ შემთხვევაშიც წამყვანი ფაქტორია. ჭირდება ადაპტირებული გარემო, რაც შეიძლება მეტ ადგილას, მეტ დაწესებულებაში, ორგანიზაციაში და ჩვენ ახლა ვცდილობთ, რომ აი იმ ადამიანების რაოდენობა გავზარდოთ, ვისაც ეცოდინება მომავალში ჟესტური ენა. ჩვენი მოტივი და ჩვენი მიზანი არის სწორედ ის, რომ შევქმნათ ადაპტირებული და ხელმისაწვდომი გარემო სმენის არ მქონე ადამიანებისთვის. საინიციატივო ჯგუფების აქტიურობა შემოიფარგლება მწირი, ფინანსური თუ სხვა რესურსით. სწორედ ამიტომ სახელმწიფო უწყებების მონაწილეობა სტრატეგიულად მნიშვნელოვანია, როგორც განათლების მიღების, ისე მუნიციპალური სერვისების განვითარების კუთხით. 2019 წლის მერიის ბიუჯეტის პროექტში უკვე მიმდინარეობს მუშაობა იმაზე, რომ ქართული ჟესტური ენის ალტერნატიული სკოლა გაითვალისწინონ. მე ვთვლი, ეს ერთი ჩემი ლალი ჯაფარიძის სუბიექტური აზრია, რომ სკოლაში პირველი კლასიდან უცხო ენის სწავლებას უნდა ისწავლებოდეს ჟესტური ენა, რამე თუ თამაშით სწავლება არის ბევრად უფრო ადვილი და ამ ენას მე ვფიქრობ ბავშვები დაეუფლებიან და ყველას ექნებათ ერთმანეთთან აზრის გაზიარების საშუალება. ფეხი სიარული.